Კიდევ 630 იძულებით გადაადგილებული, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა ქალაქში სახლებს და მიწის ნაკვეთებს მიიღებენ. მომდევნო 3 წლის განმავლობაში კი საცხოვრებელი ფართი დამატებით 13000 დევნილ ოჯახს გადაეცემა. მათგან 7000-მდე ოჯახს ბინებს ახალაშენებულ კორპუსებში მისცემენ. მთავრობის მეთაურის ინიციატივით საცხოვრებელი ფართით ყველა იძულებით გადაადგილებული პირი უნდა დაკმაყოფილდეს, ამისთვის კი მხოლოდ მომდევნო 4 წლის განმავლობაში 900 მილიონი ლარი დაიხარჯება. 93 წლის 11 ოქტომბრიდან ვართ აქ. აფხაზეთიდან დევნილი კლარა შონია ამ სახლის დაკანონებას წლები აელოდება. ამბობს, რომ ამ დროის განმავლობაში თავის ოჯახთან ერთად ცდილობდა ბინას საკუთრებაში მიეღო. 29 წლის შემდეგ ეს სახლი ოფიციალურად კლარა შონიას საკუთრება გახდება. სამხედრო დასახლება არის და ძალიან თბილად მიგვიღეს და ვართ აქ და ვართ. Da, ველოდებით ბინას, ჩემ რძას დაურეკეს, მეც გამიხარდა, ველოდებოდი. კლარა შონიას ოჯახი ერთ-ერთია მათ შორის, ვისაც მთავრობის ინიციატივით სახლი გადაეცემა ან დაუკანონდება. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ ეს ერთჯერადი პროექტი არ არის და მომდევნო 3 წლის განმავლობაში 13000 დევნილ ოჯახს გადაეცემა საცხოვრებელი ფართი, მათგან 7000-მდე ოჯახს ბინებს ახალაშენებულ კორპუსებში მისცემენ, რომლებიც თბილისსა და რეგიონებში აშენდება. 6000-მდე ოჯახი კი სოფლად სახლის პროგრამის ფარგლებში დასახლდება. ახალი პროგრამა, რომელიც სულ ახლა ხანს დაანონს და პრემიერის ინიციატივით, თავისი მასშტაბით არის უპრეცედენტო. ახალი აშენებული 7000 ბინა არის მთელი საქართველოს მასშტაბით, საიდანაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი, დაახლოებით 3000-3500 ბინა იქნება თბილისში. გაგრძელდება სოფლად სახლის პროგრამა, რომელიც თავისთავში გულისხმობს, რომ დევნილმა ოჯახმა უნდა შეარჩიოს სოფლად სახლი, მომართოს სააგენტოს და სააგენტო კარგველი ბიუჯეტის ფარგლებში მათ დაუფინანსებს ამ სახლების შეძენას. პირველ ეტაპზე საკუთრებაში საცხოვრებელი ბინები, ასევე მიწის ნაკვეთები სხვადასხვა ქალაქსა და მუნიციპალიტეტში პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით 630 დევნილ ოჯახს გადაეცემა. ირაკლი ღარიბაშვილი ამ საკითხს მთავრობის ხდომაზე კიდევ ერთხელ შეეხო. 630 დევნილ ოჯახს საკუთრებაში გადავცემთ საცხოვრებელ ბინებს, ასევე მიწის ნაკვეთებს სხვადასხვა ქალაქში, მუნიციპალიტეტში, მათ შორის რუსთავში, ქუთაისში, ბათუმში, თბილისში, გორში, გარდაბანი, წყალდობა, ზუგდიდი, ქარელი, მცხეთა, ხონი, ბაღდათი, აბაშა, ხობი, ხაშური, ფოთი, ზესტაფონი. და ჯამში არის ეს, როგორც მოახსენეთ, 630 დევნილი ოჯახი, რომელსაც გადაეცემა და დაუკანონდებათ სახელმწიფო ქონებები. მთავრობის ინფორმაციით, პროგრამის ბიუჯეტი, რომელიც 3-4 წლის განმავლობაში გაგრძელდება, 900 მილიონ ლარს შეადგენს. 2012 წლიდან დღემდე ახალი საცხოვრებელი 27000-ზე მეტ დევნილ ოჯახს გადაეცა.